სახელით მამისა და დედისა და ძმების სახელით. ჩვენთან არის ღმერთი. ძალიან ხშირად სულები, რომელიც ჩამოდია რუსეთიდან მან სხვა ქვეყნებიდან, თითოეულ იმას თუ რატომა ქართული ქართველი სავსეთ რასაიდუმლოება არსებობს იმას ქართულ ჩვენ არაერთი ისნებით უფალი მოუწოდებს და თქვენ მოხვედით ღვთის სახლში. მაგრამ აინსაც უნდა მიწოდოთ ჩვენ ღვთის სახლში. რამდენადაც უფრო უნდა მოიქცეთ და მე მახსენდება პერსიანება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა, როცა მიყოლმა წაიყვება სამი მოციქული პეტრე, იაკობი და იოანე და მათ წინაშე ისვალა ფერი. მისი სახე და შესამოსელი წყლიდან გადაგვაქვს მზე. და პეტრე, როცა შეხედა ამას, წარმოთქვა და მაცხოვრებთან ერთად იყვნენ მოსე და ილია წინასწარმეტყველი. ხოლო დაინახა ეს დიდება პეტრემ წარმოთქვა, კეთილს ჩვენდა აქ ყოფნა, ხმად სამი ყალავარი, ერთი შენ, ერთი მოსესა და ერთი ილიასა. და სწორია სახელებაში, რომ არ იცოდა რას ამბობთ. და სახარებაში და ტროპარში სწორია, რომ ტროპარში განსაკუთრებული მოცხოვარია გამოიწვა და თავისი დიდება, აჩვენა თავისი დიდება. მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილით, იმიტომ რომ სულ რეჩვენებია, ისინი დაიხოცებოდნენ, ისინი ვერ აიტანდნენ იმ დიდებას. დახსოვთ თქვენ, როცა მოსე წინასწარმეტყველს გადაეცა კანონი, როგორც უნდა მოქცეულიყო ხალხი, და როცა მოჰქონდა ეს ხალხის ხალხთა, მისი სახე ბრწყინავდა ისე, რომ ხალხს ვერ შეეძლო ხუნება და ხსენილი რაღაც ნახეს და გადაატაროს სახელზე და თავზე, რომ ხალხი არ დაბრმავებულიყო.
Highest Sutrebi, Nath Tata, Santara. This Echeba Oro Chetagas. Upiru is called the Son. This Samitara. There's the Matsuras. There's the Moses. There's the Elias. Oro Chetagas, the Father's Motion of the Kimlas. Motion of the Shet Matsuara. Madhura. Petra Mutsukurma, et Kharma. Shef Matsamit Alarabi, Madhura Ver, Az Shekhina. Amitabhe, Mami Daisati, Azri, Tisadha, Mami. Sadhana, Chezera, Samer, Sezoshi. Masalvats, Cheshekinit Santaros, Esti Mansuras, Esti Moses, Esti Elias. The two Mansuras, Moses, Elia, Ephemia, Chaitan, Chaitanami, Dalitaniti, came to Sophia by the Chaitan. Hari Asati Surudhya Chvedi Panirbhakti Ve Minda Trovat Ovas Vam Simshide Shainar Chumat Yaka Asati Drua It's a Balshi, Davidi, the Bhagavan. Jews, the Romanos, Manikatas, and Israel, the Bhagavan, Kemi, the Safanera. This Bhagavan, we want to dismiss us. This is the truth, they say it to me, they say it to us. Выпитывать сузы, выпитывать сосудовицы, выпитывать через оджахемцы, через сузы, отходят, амит, амчуэни, сувьевика, мадыгла, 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 This from Rajivdart, some of the rulers, even many Abhiyatai, Kapiyash, Kapiyanithi. Dajindar Buniya Damshaya Buni Juhit, Aksiyas, Dekanus Alexander, Marcos Ashuri, Tajudu Rudia, Tamshay Rudit, Axios. Dekanus Mikhail Maramatsu. Tajudu Rudia, Tamshay Rudit, Axios. Out.
Amen. Chaitanya Mahaprabhu.